მოგესალმებით მეგობრებო, ამჯერად ვიმყოფები ერთ-ერთ სკოლაში, სადაც პირადად ვაკვირდები იმ გადამზადების სწავლების პროცესს, რომელსაც საუბნო საარჩევნო კომისიის ხელმძღვანელი პირები გადიან. როგორც იცით, 4 ოქტომბრის არჩევნებისთვის მთელი ქვეყნის მასშტაბით ყველა დონეზე კომისიები დაკომპლექტდა და ამ ეტაპზე მიმდინარეობს მასშტაბური საგანმანათლებლო პროექტის მესამე ეტაპი, რომლის მიზანიც გახლავთ საუბნო საარჩევნო კომისიის ხელმძღვანელი პირების გადამზადება. ამ ეტაპზე მთელი ქვეყნის მასშტაბით მიმდინარეობს ტრენინგების მესამე ფაზის განხორციელება იმ განახლებული კონცეფციის ფარგლებში, რომელიც ცესკომ და სწავლების ცენტრმა ერთობლივად შეიმუშავეს და რომლის მიზანიც გახლავთ ერთის მხრივ ტექნოლოგიებთან დაკავშირებით შესაბამისი კვალიფიკაციის ამაღლება და შესაძლებლობების განვითარება კომისიის წევრებისთვის, რომელიც თავის მხრივ მოემსახურება იმ მიზანს, რომ 4 ოქტომბერს არჩევნები მაღალ პროფესიულ დონეზე ჩატარდეს და სათანადო სერვისები იყოს მაღალი სტანდარტების მიხედვით შეთავაზებული ჩვენი ამომრჩევლებისთვის.